საუბრობთ ამისად თქვენ უყურებთ არგუმენტების დროს მეორე არხზე მე ზვიადავალიანი ვარ. ჩვენ საუბრობთ ქვეყანაში და მსოფლიოში მიმდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი პოლიტიკური პროცესების შესახებ. რა მნიშვნელოვანი განცხადებები გაკეთდა საქართველოს რესპუბლიკური პარტიის მეექვსე ყრილობაზე და როდის გამოაცხადებენ რესპუბლიკელები პარტიის გადაწყვეტილებას არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით? სახედავენ და როგორ ახასებენ ქართული რესპუბლიკელები პარტიის როლს მართველ კოალიციაში და ვის სურს ქართულ ოცნებაში პატრიოტთა ალიანსის ხილვა? ბლოკში ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი ბატონი ფრიდონ საყვარელიძე. რაც შეეხება მეორე ბლოკს, ეკონომიკაზე დღეს ჩვენ სტუდიაში ისაუბრებენ საქართველოს ბანკების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი ცუცკირიძე, საქართველოს ფინანსთა ყოფილი მინისტრი მირიან გოგიაშვილი, ეკონომისტი საზოგადოება 2030-ის წევრი მიხეილ დუნდუა და ფასიან ქაღალდების ბაზრის ექსპერტი ვახტანგ ხომიზურაშვილი. საღამშვიდობისა ბატონ ფრიდონ. გამარჯობა. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ყრილობა ერთ-ერთ ყველაზე ძველ პარტიას, თუ ყველაზე ძველს არა საქართველოში. და პირველი კითხვა მინდა დაგისვათ ცოტა სუბუქი კითხვა, ასე ვთქვათ, მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეს ყრილობა ჩატარდა ინოვაციური ტექნოლოგიები, უბრალოდ უშუალოდ არჩევნები აპრილობაზე ჩატარდა ინოვაციური ელექტრონული ტექნოლოგიების მეშვეობით, რაც პრინციპში პირველად იყო საქართველოში გამოყენებული და დელეგატები, ხელმძღვანელობა და ასე შემდეგ ყველა აირჩა აი ამ ახალი სისტემით. რა შეგიძლიათ გითხრათ ამ სისტემაზე, რა შემდგომარეობს მისი თავისებურება და შეიძლება თუ არა ამ სისტემის გამოყენება უფრო ასე ვთქვათ მასშტაბური არჩევნებისთვის? უნდა გითხრათ, რომ პირველად არ გამოყენებულა სისტემა 2 წლის წინ ჩვენ არჩევნები ეროვნული კომიტეტის და სარევიზიო კომისიის არჩევნები ჩავატარეთ იგივე სისტემით, ანუ ელექტრონული სისტემით. ამ სისტემის შემქმნელები არიან კანადური ფირმა Delayan Project-ი და მისი პრეზიდენტი ჯონ ჰოლინსი, რომელთა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ დახმარებისათვის, რომელიც ამ საქმეში გაგვიწიეს. ეს არის ელექტრონული სისტემა, რომელიც დიდი რაოდენობით კანდიდატს ვაძლევთ მას შეულებრივ ამორჩევლის კაბინაში. შემდეგ შემოხაზული შეულებრივად, როგორც შემოხაზოთ ხოლმე ბიულეტინში, პატარა თავისებურები არის, შეყვავს მანქანაში და მანქანა რამდენიმე წუთის განმავლობაში ითვლის, ახერხებს უზარმაზარი ინფორმაციის დამუშავებას და საბოლოო შედეგის მოცემას. უნდა გითხრათ, რომ მთელი ეს პროცესი, რომელიც 4 საათის განმავლობაში გრძელდებოდა, 70 ადამიანი იყო კანდიდატი, იყო დასახელებული ეროვნული კომიტეტის წევრობის კანდიდატად 35 ადგილზე, 9 იყო დასახელებული სარევიზიოში 5 ადგილზე. 4 საათის განმავლობაში მედიოდა ეს ყველაფერი, მაგრამ დაითვალა 5 წუთის განმავლობაში. და მთელი ეს პროცესი 4 საათის განმავლობაში ორ დიდ ეკრანზე მედიოდა ძირითად დარბაში, დიდ პავილიონში, სადაც ძირითად ყრილობა ტარდებოდა და ყველა შეეძლო ენახა, როგორ ტარდებოდა არჩევნები. ანუ გამჭვირვალეს სრულიად სახელობითი იყო თუ ფარული? ანუ ამორჩეველი შედის კაბინაში, იქ მას აქვს 70 კაციანი სია, ის ხაზავს ფარული, რა თქმა უნდა, ის ხაზავს იმათ რომელიც არის მისი არჩევანი, ხო და შემდეგ ეს ჩვეულებრივად იდევა მანქანაში და მანქანას გამოაქვს რამდენიმე წუთის განმავლობაში პასუხი. ასე რომ ინოვაცია არის ნამდვილად ქართულ პოლიტიკაში, მაგრამ უკვე მესამე წელიწადია ჩვენ ამას ვაკეთებთ. ანუ უკვე რესპუბლიკური პარტიის შიგნით უკვე აპრობირებული რამდენიმე წელს მაგრამ. დიახ, შიდა პარტიული დემოკრატია ჩვენთან უნდა გითხრათ, რომ ეს ტრაბახი ცუდია, მაგრამ ყალბი თავდობლობას არ ვარდა. ყალბი თავდობლობის გარეშე უნდა გითხრათ, რომ ეს ძალიან მაღალ ზონეზეა. ეროვნული კომიტეტის ყველა წევს, აგერ არის ბროშურა, რომელიც გამოიცა მას დაკავშირებით, ეროვნული კომიტეტის ყველა წევრის ინფორმაცია იყო გათავსებული ამ ბროშურაში და მათი მესიჯი, 150 სიტყვიანი მესიჯი, მათ თქვენ საშუალება შეხვედროდნენ ამ თავიანთ ამორჩევლებს, რესპუბლიკური პარტიის წევრებს ამ ხნის განმავლობაში, გაეცნო თავიანთი პრიორიტეტები, რატომ უნდა მიეცათ, აიხსნათ მათთვის, რატომ უნდა მიეცათ მისთვის ხმა და თითოეულ ყრილობას ყველა დელეგატს ჰქონდა დარიგებული და ჰქონდა დრო, რომ გაცნობოდა თითოეულ კანდიდატს. სხვაც ბევრი იყო საინტერესო ყრილობაზე. განსაკუთრებით მინდა გამოვიყო ის, რომ ყრილობაზე გამოვიდა რესპუბლიკური პარტიის 4 თავმჯდომარე. ესეც სხვადასხვა დროს. დიახ, ერთდროულად ვერ იქნებოდნენ. ეს არის განსაკუთრებული მოვლენა ქართულ პოლიტიკაში, იმიტომ რომ როგორც წესი ისე ხდება ხოლმე, როდესაც ერთ ადამიანს გადაირჩევენ თავმჯდომარეობიდან, ის მიდის ამ სხვა პარტიაში, ან საერთოდ პოლიტიკიდან მიდის,
და ასე შემდეგ. Ак, мзгавси. Ано мемкудреобитобас да, асу вткват, стабилуробас гаесва, амит ту შეიძლება асе иткос фазе республики. Ки, ки, ратма онда да эс, эс 4 тавждомаре. Дгэвандели тавждомаре, რომელიც მეორე თაირჩიეს ხალბატონი 13-მდე. იულიანე ხაინდრავა, დავით ბერძენიშვილი და და თავჯდომარეებთან ისინი აძლიერებენ ერთმანეთს. ისინი უზიარებენ ერთმანეთს თავიანთ გამოცდილებას. და ეს პარტიისას კარგია, მათთვისაც კარგია და საერთოდ ქართული პოლიტიკისთვის არის კარგი. ძალიან კარგი, მე ვფიქრობ, საინტერესო ინფორმაცია იყო უშუალოდ ყრილობის ტექნიკური და ზოგადად ბუნების შესახებ. მესიჯები, რამდენიმე საინტერესო მესიჯი გაჟღერდა ამ ყრილობაზე, ახლა უკვე რომ გადავინაცვლოთ უშუალოდ პოლიტიკურ შემადგენელზე, რამდენიმე მესიჯი გზავნილი გაისმა ამ ყრილობაზე, რომელიც მაშინვე აიტაცა მედიამ და გახდა ასე ვთქვათ საზოგადოებრივი დისკუსიის მსჯელობის თემა. ბუნებრივია, პირველ რიგში ინტერესი გამოიწვია უშუალოდ არჩევნების საკითხმა და რესპუბლიკური პარტიის პოზიცია მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით. აქ ერთი განცხადება შეგვიძლია გავიხსენოთ, რომ რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტი მიიღებს გადაწყვეტილებას მალე არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე მიიღებს გადაწყვეტილებას არჩევნებში მონაწილეობის საკითხზე. ეს როგორ უნდა გავიგოთ? ანუ რესპუბლიკური პარტია ჯერ არ აქვს გადაწყვეტილი არჩევნებში როგორ მიიღებს, ანუ მიიღებს თუ არა მონაწილეობას? გასაგებია, ყრილობაზე დასმულიც იყო ეს საკითხი, რომ ყრილობას მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, კოალიციაში გადის არჩევნებზე რესპუბლიკური პარტია. კოალიციით გადის, მაგრამ კოალიციური შეთანხმებით გადის არჩევნებზე რესპუბლიკური პარტია თურმე სხვა ფორმით, მაგრამ ყრილობაზე ითქვა, შევახსენეთ ჩვენს კოლეგას, რომ ეს არის რესპუბლიკური პარტიის წესდებით ეროვნული კომიტეტის გადასაწყვეტი წესდების მიხედვით და ეროვნული კომიტეტი მიიღებს ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას. რა ფორმით იღებს ის მონაწილეობას მომავალ არჩევნებში? დღევანდელი ვითარებით, როგორც საერთო განწყობა ჩანს ეროვნული კომიტეტის, ეროვნული კომიტეტი აპირებს კოალიციაში მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. კოალიციაში მიიღოს არჩევნებში, კოალიციის შემადგენლობაში მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, თუმცა ასევე გაკეთდა განცხადება, რომ რესპუბლიკური პარტიის მხრიდან პრიორიტეტი ენიჭება კოალიციაში ყოფნას შეთანხმების საფუძველზე. დავით ზურაბიშვილმა გააკეთა ეს განცხადება, რაც იმას ნიშნავს, შემდეგ განმარტებაც იყო, რომ ხდება ძალიან მკაფიო შეთანხმება ფუნქციების გაყოფაზე. ეს განცხადება და ზოგადად ეს თემა აიტაცა მედიამ ასევე სხვა განცხადებებთან ერთად და საზოგადოების მხრიდან ინტერესი საკმაოდ დიდია იმასთან დაკავშირებით, თუ რას ნიშნავს, ანუ რა შინაარსი შეიძლება ჩაედო რესპუბლიკელების ლიდერებს აი ამ წინადადებაში. კოალიციური შეთანხმება ფუნქციების განაწილება, რას ნიშნავს ფუნქციების განაწილება? ეს ნიშნავს ფუნქციების განაწილებას კოალიციაში, რესპუბლიკელები რესპუბლიკელებს აქვთ ეთხოვენ რამე სპეციფიურ ფუნქციებს, რომელშიც სხვა ძალები არ უნდა შევიდნენ, თუ აი რას ნიშნავს, თქვენ როგორ გესმით და როგორ განუმარტავთ საზოგადოებას? გასაგებია, გასაგებია, მედიის დაინტერესება ამ საკითხზე, ეს ნორმალური პროცესია. ნორმალური ცივილიზებული პროცესია აგრეთვე ის, როდესაც არჩევნების წინ, ეს იქნება პარტიის შიგნით თუ კოალიციაში, მიმდინარეობს ჯელობა, რა ტიპის პასუხისგებლობა ენიჭებათ კოალიციაში შემოვალ სუბიექტებს. რა არის მათი როლი? სად არის მათი ადგილი? რა არის მათი პასუხისგებლობა და რა არის მათი ვალდებულება? ეს არის განჯის მოლაპარაკების პროცესი, ბუნებრივია კონკრეტულს ველაფერს ვერ გეტყვით, სანამ ეს მოლაპარაკება არ შედგება და სანამ კოალიციური შეთანხმება არ დაიდება, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ამ ჯელობას კოალიციაში ჩვენს პარტნიორებთან. თითოეული სუბიექტის როლის, ადგილის, პასუხისგებლობის და მოვალეობების განსაზღვრას. წინასწარ ყველაფერი ძალიან კაფეოთ რომ იყოს ჩამოწერილი. ანუ კიდევ ერთხელ რომ დავაკონკრეტოთ, ანუ როლების, ფუნქციების განაწილება უშუალოდ პარტიებს შორის? ფუნქციების, დიახ, არა მარტო ფუნქციების, არამედ პასუხისგებლობის და მოვალეობების. ჩვენ ამ ხნის განმავლობაში კოალიციაში როგორც არა მარტო იმაზე უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა, რაც კარგი გაკეთდა კოალიციურად, არამედ იმაზეც, რაც პასუხისგებლობა ეს არის, რაც არ მოგცნოს და რაც უკეთესად შეიძლება გამოსულიყო. გასაგებია. გასაგებია კიდევ ერთი განცხადება, რომელმაც ასე მიიპყრო მედიის განსაკუთრებული ყურადღება,
არის განცხადება იმასთან დაკავშირებით, უბრალოდ განაცხადის შეიძლება ასე ითქვას, რომ რესპუბლიკური პარტიის გარეშე მართველი კოალიცია ქართული ოცნება ვერ შეიქმნებოდა. ეს განცხადება ბუნებრივია საზოგადოების ერთმა ნაწილმა, ასე ვთქვათ, რესპუბლიკური პარტიის მიმართ სიმპათიით ან ნეიტრალურად განწყობილმა ნაწილმა შეაფასა როგორც რეალობის აღწერა, თუმცა არის მეორე ნაწილი, რომელმაც ჩათვალა ყოველ შემთხვევაში ინტერნეტ გამოხმაურებებს თუ გადავავლებთ თვალს, როგორც ასე ვთქვათ ერთგვარი არ ვიცი როგორი ტერმინი ჯობია აქ გამოვიყენო, მაგრამ მიმიხვდით, რასაც გულისხმობთ, ცოტა არ იყოს ამბიციური განაცხადი. თქვენ როგორ ფიქრობთ და როგორ გამომარტავთ საზოგადოებას, რატომ არის აუცილებელი და უშოთ რატომ იყო აუცილებელი, რატომ ვერ ჩამოყალიბდებოდა მართველი კოალიცია რესპუბლიკური პარტიის გარეშე? ამბიციურობასთან დაკავშირებით უნდა გითხრათ, რომ დიახ, ვართ ამბიციურები, ჩვენ ვართ პოლიტიკური ძალა, რომელიც ცნობილი არის თავისი გამოცდილებით, დემოკრატიული ღირებულებებით და კომპეტენტურობით. არაფერი ამაში საკეკლოც არ არის და ეს, რა ქვია, ახაც ყალბი თავდადება არ გონია, რომ სწორი იყოს. ის განცხადება, რომელზეც თქვენ ბრძანებდით ახლა, გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემ და პარტიის ყოფილმა თავმჯდომარემ დავით სუფაშვილმა, რამდენადაც მახსოვს, მან თქვა, რომ კოალიცია რესპუბლიკური პარტიის გარეშე ვერ შედგებოდა. თუ გავიხსენებთ კოალიციის შექმნის ისტორიას, გადავხედავთ, როგორ იქმნებოდა კოალიცია, ვინ იდგა კოალიციის სათავეებთან, მაშინ ადვილი მისახვედრია ის კონტექსტი, რომელსაც ბატონი დავითი გულისხმობდა ამ შემთხვევაში. გავიხსენოთ, როდესაც კოალიციის დამფუძნებელი ბატონი ივანიშვილმა განაცხადა პოლიტიკაში მისი შემოსვლის შესახებ, მან პირველი განცხადება რაც გააკეთა ის, რომ ის ითანამშრომლებს პირველ რიგში რესპუბლიკურ პარტიასთან. შემდეგ მან დაასახელა აგრეთვე თავისუფალი დემოკრატები, ხოლო შემდეგ თანდათანობით დროში გაწერილად მოხდა კოალიციის შევსება კოალიციის სხვა წევრებით. ამას გულისხმობდა ბატონი დავითი, რომ რესპუბლიკური პარტია ძირითადი მოთამაშე განსაზღვრა ბატონმა ივანიშვილმა კოალიციის შექმნისთანავე. რა თქმა უნდა, ამის შემდეგ დაიწყო ქართული ოცნების სტრუქტურების შექმნა და ქართული ოცნება დღეს არის ყველაზე მრავალრიცხოვანი პარტია კოალიციაში და ყველაზე მრავალრიცხოვნად წარმოდგენილი აგრეთვე პარლამენტში და მთავრობაში. უნდა გითხრათ, რომ ესეც ახალი ამბავია ქართულ პოლიტიკაში, რომ დღეს ორპარტიული მთავრობა. აი ეს განცხადებაც გაკეთდა ყრილობაზე, მეც მინდოდა ამასთან დაკავშირებით. ორპარტიული არის და ეს ორპარტიულობა შემადგენელი ნაწილები არის ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია. ქართული ოცნების არის მინისტრების 2/3, რესპუბლიკური პარტია ჰყავს 3 მინისტრი ძალიან სერიოზულ თანამდებობებზე, ერთ-ერთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თავდაცვის მინისტრი. აგრეთვე ბატონი გიგლაგულაშვილი და ბატონი პატა ზაქარიაშვილი. ასევე რესპუბლიკელია პარლამენტის თავმჯდომარე. ასევე რესპუბლიკელია პარლამენტის თავმჯდომარე. რაც სწორედ იმაზე მიუთითებს, რომ რესპუბლიკელები ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე ვართ ამ კოალიციაში. და შემდეგ ალბათ ლოგიკური გაგრძელებაა სწორედ ამ თემის გადავიდეთ იმ საკითხ, უფრო სწორედ ლევან ბერძენიშვილის განცხადება მინდა გავიხსენო და აი ამასთან დაკავშირებით კომენტარი გთხოვოთ. ამ განცხადებამაც განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია პირდაპირ, რომ ვთქვათ, ეს არის კოალიციის შიგნით არსებულ ძალებთან დაკავშირებით, რომლებსაც ბერძენიშვილის განცხადებით არის სიმპათიურებად რესპუბლიკური პარტია და ურჩევნიათ მართველ კოალიციაში, მაგალითად ირმაინაშვილის პოლიტიკური გაერთიანების ხილვა. ამ განცხადებასაც განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია მედიამ და ცხადია, ალბათ ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ სერიოზული განცხადებაა და ცოტა ისეთი შეიძლება ითქვას სკანდალურიც, არ ვიცი. შეფასებაზეა დამოკიდებული. თქვენ როგორ ფიქრობთ? უბრალოდ აი როგორ ახსნით ამას? ეს ნიშნავს, რომ კოალიციის შიგნით რესპუბლიკელებსა და რაღაც ჯგუფს შორის არსებობს რაღაც დაპირისპირება, რომელიც არ ხმაურდება, თუ რას ნიშნავს ეს? როგორ უნდა გავიგოთ? უნდა გითხრათ, რომ მას შემდეგ რაც ჩვენ ამასიათ მოვისმინეთ, ერთ-ერთ უკრაინულ საიტზე განთავსებული აუდიო ჩანაწერი, როგორ ამკობდნენ ერთმანეთს ყოფილი მართველი პარტიის წევრები, რესპუბლიკური პარტიისა და კოალიციაში არსებული ზოგიერთი პიროვნების დაპირისპირება ბჭყალებში, რა ვიცი, აი ფრთიან ანგელოზებად ჩანვართ იმასთან შედარებით, რასაც იქ ერთმანეთს აკადრებდნენ. და ისე კოალიციაში ხო, კოალიცია
არის მრავალ სუბიექტიანი კოალიციაში არის სხვადასხვა გემოვნების, სხვადასხვა განათლების, სხვადასხვა მისწრაფებების ადამიანი, მაგრამ და შესაძლებელია ვიღაცას პირადი სიმპათია აქვს გერმაინაშვილის მიმართ, აქვს სიმპათია მისი იდეოლოგიის მიმართ, შეიძლება ობიექტივის ესეთ სერიოზული მაყურებლებიც არიან გადაცემა ობიექტივის ტელეკომპანია ობიექტივის სერიოზული, მაგრამ ჩვენ გვზნოთ პასუხისგებლობას კოალიციის წინაშე და ბუნებრივია რომ ამაზე ასეთ რეაქცია ყოველთვის გვექნება, მაგრამ პასუხისგებლობი და ზომიერად მიუდგებით ეგ ასეც არის. თუმცა აქვე დავაკონკრეტებთ, ანუ გასაგებია ამასთან დაკავშირებით კოალიციის წარმომადგენლები არაერთხელ კოალიციის წარმომადგენლებთანაც, მათ შორის სხვა პარტიების წარმომადგენლებთანაც არაერთხელ გქონია საუბარი და პრინციპში იგივე პასუხი მოგვისმენია, რომ შესაძლოა კოალიციაში ადამიანებს ჰქონდეთ სხვა განსხვავებული აზრი, თუმცა აქვე ყოველთვის ჩნდება კონტრშეკითხვა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ხშირად რჩება შტაბიშტილება, რომ ამ ადამიანებს ძალიან ბევრ რაღაცაზე აქვს განსხვავებული აზრი და მაშინ ჩნდება კითხვა, რა აერთიანებთ მაშინ ამ ადამიანებს? რა არის ის, რაც ყველა მათგანს აერთიანებს? კოალიცია ალბათ რაღაცის გამო იქნება. რა თქმა უნდა. კოალიცია, როდესაც კოალიცია შეიქმნა, კოალიციამ გამოაქვეყნა კოალიციის დეკლარაცია, რომელშიც ჩამოთვლილი იყო ის პრინციპები, რომლის ირგვლივაც ერთიანდება კოალიცია. ამ პრინციპებიდან ბევრის გატარება მოხერხდა, ბევრი დროში გაიწელა, მაგრამ ჩვენ ვრჩებით ერთგული იმ პრინციპების, რომელიც იქ იყო ჩამოთვლილი. ეს იყო სერიოზული რეფორმა შინაგან საქმეთა სამინისტროსი, პროკურატურის, სასამართლოს რეფორმა, ადამიანის უფლებების დაცვის გაძლიერება, იმ უმსგავსოების შეწყვეტა, რომელიც ჩვენ ციხეებსა და საპატიმრო დაწესებულებებში ხდებოდა და კიდევ მრავალი სხვა, თვითმმართველობის გაძლიერება, თვითმმართველობის სერიოზული რეფორმა და კიდევ ბევრი საკითხი. უნდა გითხრათ, რომ არა მარტო ესეთი სახის, თქვათ, ერთმანეთის გაკენწვლის სახის, არა, უფრო სერიოზული დაპირისპირებების ყოფილა კოალიციაში და ჩვენ მაგალითად არ დავთანხმებიოთ კოალიციას ყველა საკითხზე, რომელიც კი კოალიციას გამოუტანია და ისეთ სერიოზულ საკითხებზე, როგორიც იყო მაგალითად მოსმენების საკითხი. ჩვენ მაგალითად მოვითხოვეთ, ისე რა ქვია, საგამოძიებო კომისიის შექმნა ერთ-ერთ საკითხზე კულტურულ მემკვიდრეობას, რომელიც ეხებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ძალიან ბუნებრივი პროცესია. ყველას ერთმანეთი ვერ ეყარება, მაგრამ ყველას უნდა კონდეს პასუხისგებლობა, რომ სერიოზულად მოეკიდოს კოალიციას და შეინარჩუნოს კოალიცია არჩევნებამდე. არჩევნებში შედეგ ნახოთ. გასაგებია, პრინციპში ამასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, ყველაფერი ამოწურულია ამ თემაზე. არჩევნები ახსენეთ და ვიდრე 2016 წლის არჩევნებთან დაკავშირებით კითხავდეთ, სულ ცოტა ხნის წინ იყო შუალედური არჩევნები, სადაც რესპუბლიკური პარტია, სხვათა შორის ზუსტად იმავე პატრიოტთა ალიანსთან ერთად აღმოჩნდა საზოგადოების ყურადღების ეპიცენტრში, თუ შეიძლება ასე ითქვას, საგარეჯოს უბანზე. იქ რესპუბლიკური პარტია პრინციპში რესპუბლიკური პარტიის კანდიდატმა გაიმარჯვა, თუმცა პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები ამ გამარჯვებას არ ცნობდნენ და იყო, ასე ვთქვათ, კამათი იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად ლეგიტიმური იყო სპეცუბნები და ასე შემდეგ. შემდეგ უკვე რამდენიმე დღის წინ ჩვენ მოვისმენთ ქალბატონ თინახიდაშელის განცხადება, რომ სპეცუბნები მომავალი არჩევნებისთვის საერთოდ აღარ იქნება. აი აქ საზოგადოების ერთი ნაწილი ცოტა არ იყოს დაიბნა, ანუ იმ გაგებით, რომ როგორია, ასე ვთქვათ, შესაბამისად როგორია მართველი კოალიციის პოზიცია სპეცუბნებთან დაკავშირებით. ეს ჯდება ზოგადად, ასე ვთქვათ, დემოკრატიულ პრინციპებში, თუ ვერ ჯდება? თუ ჯდება, მაშინ რა, ცოტა გაუგებარი რატო უნდა გავაუქმოთ და თუ ვერ ჯდება, მაშინ ცოტა გაუგებარი ხდება, დავშოთ რა მოხდა იქ. ან მოხდა თუ არა რამე საერთოდ? კი ბატონო, პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ არანაირი გაყალბება საგარეჯოს შუალედურ არჩევნებში რესპუბლიკური პარტიის მხრიდან და ხელისუფლების მხრიდან არ მომხდარა. რესპუბლიკური პარტია კოალიციას წარმოადგენდა ამარჩევნებში და კოალიციის სუბიექტებმა მიიღეს მონაწილეობა, პრემიერ-მინისტრიც იყო იქ ჩასული, მინისტრები იყო ჩასული. ბუნებრივია, მუშაობის მეტი წვერტი რესპუბლიკური პარტიის წევრებზე გადავიდა, მაგრამ ეს არ არის მთავარი. რაც შეეხება სპეცუბას, ამასთან დაკავშირებით თავის დროზე ქალბატონმა თინახიდაშვილმა გააკეთა ინფორმაცია, გააკეთა განმარტება, რომ ეს უბანი შექმნილი იყო იანვარში, ჯერ კიდე იანვარში, და ვერავინ ვერ ჩამოვარდმევს საქართველოს მოქალაქეებს, სამხედროებს
არჩევნებში მონაწილეობის უფლებას. ის ესე სრულიად კანონიერ საფუძველზე შექმნილი სპეცუბანი იყო ეს. ის განცხადებები პატრიოტ ალიანსის მხრიდან რომ ამის გამო ესე წააგო მათმა კანდიდატმა სრულიად არ შეეფერება სინამდვილეს, იმიტომ რომ თუ ვიანგარიშებთ რომ ყველა მიცა ხმა არის როგორი პარტიის და კოალიციის კანდიდატს, მაინც დამარცხებული აღმოჩნდებოდა პატრიოტთა ალიანსის. მარტივი არითმეტიკაა ეს, არა ისეთი არითმეტიკა, როგორც ზოგიერთი ამბობს, რომ ნახევარ საქართველოში 6%-ს დავიღებდი, მთელ საქართველოში 13%-ს ავიღებდი, მაგ ლოგიკით ნახევარ საქართველოში 100% რო აიღებს, მთლიან საქართველოში 200%-ს აიღებს. არა, უბრალოდ ნამდვილი ჩვეულებრივი, ჩვეულებს სკოლაში რო სწავლობენ იმ მათემატიკით, მაინც გამარჯვებული რჩებოდა. ანუ სპეცუბანს იმ უბნის ბედი არ გადაუწყვეტია, იმ არჩევნების ბედი არ გადაუწყვეტია. რა თქმა უნდა, არ გადაუწყვეტია. ეს იყო დაპირისპირება იდეოლოგიებს შორის და ძალიან სასიხარულოდ დამთავრდა საქართველოს მოსახლეობისათვის, იმიტომ რომ გამოიმარჯვა დასავლურმა იდეოლოგიამ, რომელიც ევროატლანტიკური კავშირებისკენ არის მიმართული. ოთაშორის აი ამ ევროატლანტიკურ ინტეგრაციასთან დაკავშირებით მე მინდა ჩვენი საუბრის ბოლოსკენ ერთი კითხვა დაგისვათ, თუმცა მანამდე კიდევ ერთი თემა, რაზეც რესპუბლიკური პარტიის პოზიცია საზოგადოებას ყოველთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში განსაკუთრებით დააინტერესა. რამდენიმე დღის წინ, ალბათ მთელი საქართველო საუბრობდა, ყოველ შემთხვევაში სულ რაღაც ორი დღის წინ მთელი საქართველო საუბრობდა იმაზე, უნდა ქონოდა თუ არა პატრიარქს შეწყალების უფლება. ამას რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელ ლიდერებმა გააკეთეს განცხადება და სწორედ ამიტომ გეკითხებით, ისინი სალსახად ნეგატიურად შეხვდნენ ინიციატივას, რომელიც როგორც შემდგომ აღმოჩნდა, საერთოდ არ მდგარა დღის წეს რიგში. საპატრიარქოს განცხადების შემდეგ პრინციპში გაირკვა, რომ ეს ყველაფერი იყო რაღაც ერთგვარი გაუგებრობა. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ეს განცხადებები გაკეთდა, რომ რესპუბლიკური პარტია ამის წინააღმდეგი იყო და ზოგადად მკაცრი გამიჯვნის მომხრე იყო ყოველთვის რესპუბლიკელების ასე ვთქვათ ეკლესიისა და სახელმწიფოს. და ამ კონტექსტში საკმაოდ ბევრი კითხვა თუნდაც იგივე მაყურებლისგან სოციალურ ქსელებში ისმება, შენ ამ დაუშვათ ფონზე როგორ აფასებენ რესპუბლიკელები? შესაძლოა არ ვიცით, თქვენ ამ შემთხვევაში არ იყო შემოყალიბებული პარტიის მთლიანი პოზიცია, მაგრამ ზოგადად მაგალითად თქვენ როგორც ერთ-ერთი წევრი ეროვნული კომიტეტის კონკორდაც, რომელსაც ბევრი მომხრე ყავს, ბევრი მოწინააღმდეგე და ზოგადად არ წდება ამაზე საუბარის ქართულ საზოგადოებაში, რომელიც ბევრი ნაწილ საზოგადოებისას მიაჩნია, რომ ეს არის კარგი, ნაწილს მიაჩნია, რომ ეს არის პრინციპში ერთგვარი უკანგადებული ნაბიჯი სეკულარული სახელმწიფოს მხრიდან. ძალიან კარგია და მისასალმებელია, მივესალმებით ყველა რესპუბლიკელები იმ ფაქტს, რომ საპატრიარქომ ცალსახად გამოხატა თავისი ნათელი პოზიცია, რომ მისი უწმინდესობის ეს განცხადება ემოციურ ნიადაგზე იყო ნათქვამი და არ გულისხმობდა რაიმე საკანონმდებლო ინიციატივას და რაიმე დავალებას პარლამენტის ამ მთავრობის მხრივ, რომ პატრიარქს მინიჭებოდა უფლება შეეწყალებინა პატიმრები. სეკულარულ სამართლის წარმომადგენელი არის იქ, თუ რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია საპატრიარქოს, ანუ შეწყალების კომისიასთან თანამშრომლობს საპატრიარქო. მე არ მახსოვს შემთხვევა, არ გამიგია ეს შემთხვევა, როდესაც რომ პატრიარქს რეკომენდაცია გაეწიოს ვინმესთვის და ის არ შეეწყალებინათ. ამიტომ პატრიარქის პოზიცია ყოველთვის ძალიან ახლოს იქნება გულთან მიტანილი და გათვალისწინებული, ასე იყო დღემდე. ასე რომ ეს დამატებითი მექანიზმი არათუ იმიტომ არაა საჭირო სეკულარული სამოწყობა სახელმწიფო და უკეთეთ არის გამიჯნული ეკლესია და სახელმწიფო ერთმანეთისაგან, არამედ იმიტომ რომ ამის საჭიროება არ არსებობს, იმიტომაც რომ ამის საჭიროება არ არსებობს. სვია ძიძიგურმა თქვა შესანიშნავად, ისეთი კეთილი ადამიანი სულყოლა შეიძლება იყოს, ხო და ამიტომაც იქნება თავი შეკავათ ამის გარდა. რაც შეეხება კონკორდატს, მე კონკორდატის დადებითად ვაფასებ, არ მაქვს ის განწყობა რაც თქვენ აღნიშნეთ, რაც ზოგიერთ ძაქვე ეს არის უკვე მაგალითად მონაბიჩი. გვინდა თუ არ გვინდა სახელმწიფომ და საპატრიარქომ ეკლესიამ უნდა ითანამშრომლონ. თანამშრომლობის ეს გზებია გამონახული კონკორდატში. კონკორდატში არის აგრეთვე აღწერილი ის ფორმები და საშუალებები, რომელთაც სახელმწიფომ უნდა დაუბრუნოს საპატრიარქოს ის ქონება, რომელიც კომუნისტებმა წაართვეს მათ წლების განმავლობაში. და ისინი ამას იმსახურებენ. და თუ შეთანხმება არ მოხდა
რის საფუძველზე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი? ასეთი ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც შეთანხმებას და ურთიერთთანამშრომლობას გულისხმობს. გასაგებია. Და ჩვენი საუბრის ბოლოს მე მინდა სწორედ საგარეო რესპუბლიკური პარტია ზოგადად გამოირჩევა. ყოველ შემთხვევაში ესეთი მედიის მხრიდანაც აი ესეთი ნიშა აქვს მიკუთვნებული თითქოს და თავადაც რესპუბლიკური პარტიის ასე ვთქვათ წარმომადგენლების განცხადებებს თუ გადავავლებ თვალს, ერთგვარ ანალიზს ჩავატარებთ, ყოველთვის ერთგვარ ცენტრალურ ნაწილს წარმოადგენს ცენტრალური მიმართულება, საგარეო ურთიერთობები, ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ინტეგრაცია ევროკავშირში, ნატოსკენ სულა და ასე შემდეგ. მაინტერესებს ამ მხრივ ასე ვთქვათ, უშუალოდ პარტიის კავშირები ძალიან ხშირად მაგალითად ქართული ოცნების მხარდამჭერები სწორედ იმ კონტექსტში, როცა რესპუბლიკური პარტია მოიაზრება როგორც ერთგვარი საგარეო მხარე კოალიციისა, მხარდამჭერები ხშირად ლაპარაკობენ იმასთან დაკავშირებით კოალიციისა. თუ რას აკეთებს და უშუალოდ რესპუბლიკური პარტია საგარეო არენაზე იმისთვის, რომ კოალიციის იმიჯი საგვარად იყოს გამოსწორდეს, უფრო სწორად არ შეილახოს, როდესაც დაუშვათ კეთდება განცხადებები ხანდახან და ეს განცხადებები იხსნება ნაციონალური მოძრაობის კავშირებით საზღვარგარეთ. ამ შემთხვევაში კოალიციის მხარდამჭერებს უჩნდებათ კითხვა, სად არიან დაუშვათ, სად არის რესპუბლიკელების კავშირები. ორი კითხვაა, კი ბატონო. უნდა გითხრათ, რომ ჩვენს ყრილობაზე მე-16 ყრილობა იყოს რიგით, სიტყვით გამოვიდა ჰანს ვან ბაალენი, რომელიც გახავთ ევროპის ლიბერალ-დემოკრატიული პარტიების გაერთიანების პრეზიდენტი. სულ ახლახანს საერთჩიეს ის. ამასთან დაკავშირებით ჩვენ საგარეო რესპუბლიკური პარტიის საგარეო კავშირებზე როცა საუბრობთ, უნდა გითხრათ, რომ 2006 წლის 10 ნოემბერს მაროკოში გამართულ 54 კონგრესზე რესპუბლიკური პარტია მიიღეს ლიბერალური ინტერნაციონალის წევრ დამკვირვებლად და 2013 წლის აპრილიდან კი სრულუფლებიანი წევრები ვართ უკვე. 2007 წლის ოქტომბერში ბერლინის კონგრესზე საქართველოს რესპუბლიკური პარტია ლიბერალებისა და დემოკრატების ალიანსი ევროპისათვის სრულუფლებიანი წევრი გახდა. ეხლა მინდა რომ ნებამომცეთ არ შემიძლია ეს არ წავეკითხო ჰანს ვან ბაალენის გამოსვლიდან ერთი პატარა ნაწყვეტი. სიამოვნებით. ჩემთვის დიდი პატივია საქართველოსში ყოფნა და რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზე დასწრება. თქვენ როგორც სახელმწიფოს გაქვთ დიდი შესაძლებლობები ქვეყანაზე მოსათქმო და პოტენციალი. ხოლო რესპუბლიკური პარტია არის მრავალი წლის მანძილზე უცვლელი დემოკრატიული ღირებულებების მატარებელი პარტია. თქვენი პარტიის ხელშეწყობით შესაძლებელი გახდა, რომ საქართველო იყოს თანამედროვე დემოკრატიული ქვეყანა. ჩემთვის თქვენ ეკუთვნით ევროკავშირსაც და ნატოსაც, რადგან თქვენ ჩვენი ნაწილი ხართ. ძალიან დიდი სიამაყის გრძნობით მოისმინეთ ეს განცხადება, უნდა გითხრათ ყრილობა მე მყავდა და რამდენჯერ მომიწია იმის თქმა, რომ სიამაყით ვარ ახსავსი არამარტო მე, არამედ სხვებიც. ბევრი ამბობს ხოლმე, რომ ესენ 1%-იან პარტია, 2%-იან პარტია, 2100 დელეგატი იყო დარეგისტრირებული. და ეს მხოლოდ დელეგატი დარბაზში დევა არ იყო, ყრილობის დელეგატებზეა ლაპარაკი. ასე რომ ჩემს იმ ბროშურაში, რომელთაც მე თხოვდი, ასე ვთქვათ, ეროვნული კომიტეტის წევრად არჩევას, მხოლოდ და მხოლოდ ერთ წინადადებას ჩავწერე. ჩემი არჩევანი ევროატლანტიკური ინტეგრაცია. დიახ, ევროატლანტიკურ ინტეგრაციად ძალიან ბევრი რამე ღირს და ძალიან ბევრ რამეზე შეიძლება კომპრომისის გაკეთება. თუმცა კომპრომისებსაც აქვს თავის საზღვარი. გასაგებია და ჩვენ საუბრის ბოლოს სხვათა შორის თქვენ რეიტინგზე წამოიწყეთ თითქოს საუბარი. კი, რა თქმა უნდა, გაგვიგია ჩვენ ოპონენტების მხრიდან რესპუბლიკურ პარტიაზე ამ კუთხით შეტევა. თუმცა საპირისპირო მოსაზრებებიც მოგვისმენია, რომ პრინციპში ეს სიმართლეს არ შეესაბამება. მე ბუნებრივი არ კითხავ თქვენ იმას, თქვენ როგორ მიგაჩნიათ, ცხადია თქვენ გექნებათ თქვენი შიდა კვლევები და ასე შემდეგ. და მაინტერესებს უშუალოდ 2016 ჩვენი საუბარითაც დავიწყეთ იმით, რომ დავასრულო. უშუალოდ 2016 წლის არჩევნებისთვის თლიანად კოალიციასთან დაკავშირებით გეკითხებით, არამხოლოდ რესპუბლიკელებზე, რა განაცხადების გაკეთებას აპირებს მართველი კოალიცია? გეგმავს თუ არა ის აბსოლუტური უმრავლესობით პარლამენტში შესვლას და ზოგადად რა იქნება მისი პროგრამა მინიმუმით თქვენი ინფორმაციით? ერთი რამ ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ ამ არჩევნებში გამარჯვებს კოალიცია ქართული ოცნება.
ეხა იქნება ეს აბსოლუტური უმრავლესობით, ჩვეულებრივი უმრავლესობით თუ უბრალოდ პირველ ადგილზე გავა სხვათა შედარებით, ამაზე ლაპარაკი ჯერჯერობით ნაადრევია. წინ არის მთელი საარჩევნო წელი, საარჩევნო მარათონს რომ ეძახით ხოლმე და ეს პრაქტიკულად უკვე დაწყებულია. ეხლა მიმდინარეობს მსჯელობა საარჩევნო რეფორმაზე და იმ ვალდებულების შესრულება, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ დაგვაკისრა, ანუ ოლქების რაოდენობის დაახლოება ერთმანეთთან, უკვე ხვალიდან დაიწყება ამ საკითხების განხილვა პარლამენტში, ასე რომ წინ ძალიან სერიოზული ცხელი გაზაფხული, ზაფხული და შემოდგომა გველის. ნახოთ. ნახოთ, მე ვფიქრობ ამ საკითხებს შეგვიძლია დავასრულოთ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და საზოგადოების ინფორმირებისთვის, განმარტებებისთვის, იმ განცხადებებისა, რომლებიც საზოგადოების ყურადღების ცენტრში მოექცა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ბატონი ფრიდონ საყვარელი და საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი იყო დღეს ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, არ გადავთვალოთ დარჩით მეორე არხზე.